სალამი ჩემო საყვარელო ანიტა და ნინა. გილოცავთ ახალ წელს, მრავალს დაესწარით. ჩემო ანიტა, გავიგე წელს სკოლაში წასულხარ და უკვე გისწავლია წერა-კითხვა, რაც მე ძალიან მახარებს. თურმე ამასთანავე გიყვარს სიმღერა, ცეკვა და ბასტი ბუბუშიც დადიხარ. 25 იანვარს ფილარმონიაში კონცერტიც გექნება და ძალიან მინდა დიდი წარმატება გისურვო. კიდევ დადიხარ სამეჯლისო ცეკვებზე, რაც ნელ-ნელა მოგწონს კიდეც. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. მინდა გითხრა, რომ შესანიშნავად გამოგდის. მართალია, რომ ცოტა ჯიუტობ კიდეც. აბა, როგორ შეიძლება შენნაირი კარგი გოგო ასე იქცეოდეს? რა, ახლავე დამპირდი, რომ მომავალი წლიდან ამასაც გამოასწორებ. კარგი? რაც შეეხება პირველობის სიყვარულს, ჩემო გოგო, ეს ძალიან კარგია, მაგრამ იცოდე, რომ ყოველთვის ასე ვერ იქნება. ხანდახან სხვებსაც უნდა დაუთმო. ელფებმა ისიც მითხრეს, რომ ძალიან გიყვარს მეგობრებთან ყოფნა და თამაში. ასე გააგრძელე. ტანვარჯიშზეც ხომ დადიოდი? ჰო, მედალიც გადმოგეცა. ნეტა ვიცოდე როგორ ვამაყობ შენით. შენი წერილი თბილისიდან რომ მომწერე, მივიღე და ყურადღებით წავიკითხე. არ შეგეშინდეს, ჩემო კარგო. ვიცი რომ ცაგერში ხარ, არ შემეშლება და საჩუქრებს ცაგერში გამოგიგზავნი. ნინა, შენც ხომ აქ ხარ, ჩემო ჭკვიანო, კეთილო და მორიდებულო გოგო. ვიცი დადიხარ ბაღში და ძალიან გიყვარს შენს დასთან თამაში, მეგობრებთან ერთად ყოფნა. უკვე კითხვაც კი იცი. წელს სილამაზის კონკურსზე გასულხარ და დიპლომიც მიგიღია. ო, რა მაგარია! ისიც გავიგე, რომ გიყვარს ფაზლების აწყობა. ასე გააგრძელე. თურმე დილას რომ გაღვიძებენ, ჩხუბობ, დაღლილი ვარო. დამპირდი რომ დროულად დაიძინებ, რათა დილით ადრე ადგომა არ გაგიჭირდეს და ენერგიით იყო სავსე. უფროსებს არ ეჩხუბო და ყველაფერი დაუჯერე. შევთანხმდით? რადგან ასეთი კარგები ხართ, გიგზავნით საჩუქრებს ცაგერში. ახლა კი დროებით გემშვიდობებით და ყველა თქვენი ჯადოსნური ოცნების ახდენას გისურვებთ. იყავით ბეჯითები და დაუჯერეთ მშობლებს. ახლა კი გაიქეცით და ნახეთ თქვენი საჩუქრები.